სალმონი 37. უფალო, ნუ გულისწყრომითა შენითა მამხილებ მე, ნუცა რისხვითა შენითა მსწავლი მე, რამე თუ ის არნი შენნი განმეწონეს მე და დაამტკიცე ჩემს ზედა ხელი შენი. არა არს კურნებაი ხორცთა ჩემთა პირისაგან რისხვისა შენისა, არა არს მშვიდობაი ძვალთა ჩემთა პირისაგან ცოდვათა ჩემთაისა, რამე თუ მსჯულოებანი ჩემნი აღმემატნეს თავსა ჩემსა და ვითარცა ტვირთი მძიმე დამიმძიმდეს ჩემ ზედა, შეყროლდეს და დალპეს წყლურებანი ჩემნი პირისაგან უგუნურებისა ჩემისა, დავგლახაკენ და დამდავლდი სრულიად, მარა დღე მწუხარე ვიდოდე, რამე თუ თეძონი ჩემნი აღივსნეს ნაგვემთაგან და არა არს კურნებაი ხორცთა ჩემთა, შევობოროტენ და დამდაფლდი ვიდრე ფრიად ვხმობდ სულთქმითა გულისა ჩემისაითა. უფალო, შენ წინაშე არს ყოველი გულისთქმაი ჩემი და სულთქმაი ჩემი შენგან არა დაეფარა გული ჩემი შემიძრწუნდა და დამიტევა მე ძალმან ჩემმან და ნათელი თვალთა ჩემთაი და იგიცა არა დაადგრა ჩემ თანა. მოყვარენი ჩემნი და მეგობარნი ჩემნი ჩემ წინაშე მომეახლნეს და დადგეს და მახლობელნი ჩემნი შორის დადგეს ჩემგან და მაიძულებდეს მე, რომელნი ეძიებდეს სულსა ჩემსა და რომელნი ეძიებდეს ძვირსა ჩემსა იტყოდეს ამაოებასა და ზაკვასა, მარა დღე ზრახვიდეს. ხოლო მე ვითარცა ყურსა არა მესმოდა და ვითარცა უტყუო მან რაი არა აღაღის პირი თვისი ყოველთა უსჯულო პირი მისი. და ვიქმენ მე ვითარცა კაცი უსმი რომლისა თანა არა არს პირსა მისსა სიტყვაი, არამედ მე შენ უფალო გესავ და შენ გესმენ ჩემი. უფალო ღმერთო ჩემო, რამე თუ სთქუ ნუსა დაუხაროდის ჩემს ზედა მტერთა ჩემთა და შეძრუასა ფერხთა ჩემთასა ჩემ ზედა მდიდრად იტყოდეს, რამე თუ მე გუემად განმზადებულ ვარ და სალმობაი ჩემი წინაშე ჩემს არს მარადის, რამე თუ უსჯულოებაი ჩემი მე უთხრა და ზრუნვიდე მე ცოდვისა ჩემისათვის, აწესერა მტერნი ჩემნი ცხოველ არიან და განძლიერებულ ჩემსა უფრო ის და განმრავლდეს, რომელთა მომიძულეს მე უსამართლოდ და რომელთა მომაგეს მე ბოროტი კეთილისა წილ მასმენდეს მე, რამე თუ ვსდევ სიმართლესა, ნუ დამაგდებ მე უფალო ღმერთო ჩემო და ნუცა განმეშორები ჩემგან მოიხილე შეწევნად ჩემ და უფალო ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. ამინ.